კომპანია, რომელმაც 2000 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ნაციონალურ მოძრაობას 15000 ლარი შესწირა, ბათუმის განათებაზე გამოცხადებული ტენდერების ტრადიციული გამარჯვებულია. ხოლო 2011 წელს აჭარ განათებამ სახელმწიფო ტენდერებიდან 3 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახელმწიფო შეკვეთა მიიღო. აჭარ განათებამ ბათუმის მიერ გამოცხადებულ ტენდერში ბოლოს 28 ივნისს გაიმარჯვა. მილიონ ნახევრიან ტენდერში მხოლოდ ერთი კომპანია მონაწილეობდა. კომპანია მერის ტენდერებში უკვე 6 წელია სისტემატიურად იმარჯვებს. ბათუმის საკრებულოს უმცირესობა ტენდერებში ერთი კომპანიის გამარჯვებას ფულის გათეთრების მეთოდად აფასებს. ეს რა თქმა უნდა არის იმისკენ მიმართული, რომ ისარგებლოს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და მათთან დაახლოებული ფირმების მფლობელებმა. აჭარ განათებასა და მერიას შორის სატენდერო ურთიერთობას საეჭოდ მიიჩნევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ორგანიზაციამ 2010 წლის ტენდერები შეისწავლა და კრიტიკული დასკვნაც მიიღო. დადგენილი მოთხოვნები, რომელსაც უნდა დაეკმაყოფილებინა კომპანიას, იყო იმდენად დეტალური და იმდენად არამიზნობრივი ამ სატენდერო შესყიდვისათვის, რომ ცალსახად ითვლებოდა, რომ ეს იყო უკვე გართულებული და ბარიერი ნებისმიერი სხვა დაინტერესებული პირისათვის. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება აჭარ განათებას სამი დამფუძნებელი ყავს, მათ შორის ერთ-ერთი თამას თოფურიძე, საკრებულოს წევრი და ბათუმის მერის რობერტ ჩხეიძის ნათლია იყო. ის რამდენიმე კვირის წინ გარდაიცვალა. კომპანიას დღეს თამას თოფურიძის ვაჟი ნიკოლოს თოფურიძე ხელმძღვანელობს. ბათუმის მერიაში ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. პრესამსახურის ცნობით მერია ტენდერებს საჯარო დაცხადებს და გამარჯვებულის შერჩევის მთავარი კრიტერიუმი პარტნიორის სამდოობა და დაბალი ფასია. კომენტარს არ აკეთებს აჭარ განათების დირექტორიც ნიკოლოს თოფურიძის თქმით, მას მედიასთან ურთიერთობის სურვილი არ აქვს. რაც არ მომიყვით ნატაშა, მე მაინც არჩავდა. თუმცა პირდაპირ არ მოჭედა ვიჩი. მე პარადამ პედალა მაინც არ მოჭრეს. ამიტომ რაც კიდე ისე. ბათუმის განათებისთვის ბოლო 6 წლის განმავლობაში 22 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. მერიამ ქალაქის განათება ძირითადად აჭარ განათებას მიანდო. ამ კომპანიამ შეიძინა ბარცხანის დასახლებაში გარეგანათების ბოძები, რომლის ერთეული ფაზიც 10-დან 15000 ლარამდე მერყეობს. 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში აჭარ განათებამ ნაციონალურ მოძრაობას 15000 ლარი შესწირა.